გამარჯობა. ეს არის Lolex Solicitors და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სასამართლო ხარჯებზე, თუ ვინ იხდის რეალურად. ბევრს გონია, რომ თუ საქმე მოიგე, მეორე მხარე გადაიხდის ყველა ხარჯს, მაგრამ ასე მარტივად არ არის. ინგლისში ზოგადი წესი ასეთია: ხარჯები მიჰყვება შედეგს, ანუ დამარცხებული იხდის გამარჯვებულის ხარჯებს, თუმცა რეალობაში სასამართლოებს ფართო შეხედულების უფლება აქვთ. მათ შეუძლიათ შეამცირონ ანაზღაურება, თუ თქვენი ქცევა არაგონივრული იქნება, თუ გადაჭარბებით წარადგინეთ სარჩელი, ან თუ უარი თქვით მედიაციაზე. და არ უნდა დაგავიწყდეთ ხარჯები, როგორც წესი დეტალურად შეფასებას ექვემდებარება. შეიძლება უკან დაიბრუნოთ მხოლოდ 60 ან 80% დახარჯულისა და არა სრულად 100%. რეალური დასკვნა. სასამართლო პროცესის სტრატეგია მხოლოდ მოგებაზე არ არის, ის ხარჯების რისკის მართვაზეც არის დაფუძნებული. ფიქრობთ სარჩელის შეტანაზე ან თავის დაცვაზე, სანამ ათასებს დახარჯავთ, დაუკავშირდით Lolex Solicitors. ჩვენ გავაანალიზებთ თქვენ საქმეს და გეტყვით, თქვენს შემთხვევაში სავარაუდოა ხარჯების ანაზღაურება თუ რისკი აჭარბებს სარგებელს. გელოდებით.